ხმაური და დაპირისპირება იყო საკანონმდებლო ორგანოსთან. კორონავირუსის მოტივით დაწესებული შეზღუდვების გასაპროტესტებლად პარლამენტთან მისულ მოქალაქეებს კარვის გაშლას სწორედ პანდემიის გამო უკრძალავდნენ. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ გამოხატვა მათ სუსმა შეუზღუდა. შეკრებილებს კარავის სამართალდამცველებმა ჩამოართვეს. მანამდე კი სავარაუდო დაშინების გამო პროტესტს გამოეთიშნენ სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენლები. რა ხდება ამ წუთებში პარლამენტთან? ჩვენი კორესპონდენტი თეა თეთრაშვილი გვერთვება ბოლო დეტალებით. თეა, გისმენთ. ელისო, როგორც თქვენ ჩემ ზურგს უკან კატში ხედავთ, აქციის მონაწილეები დაშლას არაპირებენ, ისინი აგრძელებენ ჯდომარე აქციას და ამ ფორმით ცდილობენ, რომ მიიქციონ ხელისუფლების ყურადღება. სწორედ ამ მიზნით ჩლიდნენ ისინი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კარავს, იმისთვის რომ ხელისუფლებისთვის ეთქვათ, რომ ისინი უკვე 8 თვეა არიან დარჩენილები უმუშევრად, თუმცა სამართალდამცველებმა მათ კარვის გაშლის საშუალება არ მისცეს და წაართვეს კარავი და წაიღეს ამ ტერიტორიიდან, ისე რომ მათ არც კი განუმარტეს რის საფუძველზე ჩამოართვეს კარავი და რის საფუძველზე უძღვდავდნენ საკუთარი აზრის გამოხატვის უფლებას. თქვენ ადმინისტრაციული შენობის წინ კარავს ვერ დადგამთ. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ და მოიძიოთ. მე აქ გასწავლებლად არ ვარ მოსული. 8 თვეა სექტორი ვარ გაჩერებული, რომელიც ვავსებდით ბიუჯეტს, იმ ბიუჯეტს, რომელიცგან თქვენ იღებთ ხელფასებს და ძალიან კარგი რომ იცავთ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენთვის ეს არის ერთგვარი ყურადღების მიქცევის ფორმა, რომ უბრალოდ შესაბამის უწყება გამოვიდეს კონტაქტზე და მომნახოთ საერთო გამოსავალი. რატომ მიგა ფრის საფუძველზე იღებ სხვის კერძო საკუთრებას? ზოზე მიგა გარავენ, ვის საფუძველზე მიგა გარავენ? მე უნდა მიცავდნენ ესენი ქურდებისგან, რამე არ მომპარო და მემპარავენ კარავს ქურდები. რომ არ მოხდე ჩვენ შორის დაპირისპირება, ამის თავიდან არიდებს ვიზით უბრალოდ დროებით ჩამოგართით, დროებით ჩამოგართით, რომ გადაიფიქრებ კარვის გაშლას აუცილებლად დაიბნოთ პირადად თქვენ. გასტაც ეს ხელი, ეს არის ჩვენი მეგობრის, რომელსაც გვათხოვა და ამ დიდ ბოდიში უხდი, ახლა კახას არ ვიცი იმედია დაგვიბრუნებენ. სხვა დანარჩენი რა ვიცი, სიტყვები არ ყოფილი, რომ დავრჩებით კარვის გარეშე, უბრალოდ იქნებით აქ იქამდე, სანამ ამის საჭიროება არ იქნება. სამართალდამცველების მოქმედებების გამო აქციის მონაწილეები აპირებენ, რომ მიმართონ არასამთავრობო სექტორს და ითხოვონ და კონსულტაციები გაიარონ იურისტებთან იმისთვის, რომ უკვე იურისტებმა მისცეს შეფასება სამართალდამცველების ქმედებებს და რა მაყურებელს აუცილებლად შევახსენებ იმას, რომ ეს ადამიანები არ არიან არც პოლიტიკოსები და არც სამოქალაქო აქტივისტები, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ტურიზმის სექტორში იყვნენ დასაქმებულები და იმის გამო, რომ COVID-19-ის პანდემიის დაწესებული შეზღუდვების გამო ისინი უკვე 8 თვის განმავლობაში არიან უმუშევრად დარჩენილები. სწორედ ამის გამო ისინი მთელი დღის განმავლობაში მართავდნენ აქციებს საქართველოს 4 რეგიონში. თბილისის გარდა აქციები გამართა ასევე ბათუმში, ქუთაისში და მესტიაში.